გავატრანსფორმირეთ და გადაიქცა მაგიდად. მშვენიერ. ხუმრობის გარეშე ვიტყვი, ეს სავარძელი ეხმარება ადამიანებს, შეიძლება ვისაც ტრავმა აქვს, ან ჭარბი წონა აქვს, ან უბრალოდ რაღაცა უკვე ისეთ ასაკშია, წამოდგომა რო უჭირს, მაქსიმალურად წამოაყენებს და წამოყენებაში, წამოდგომაში ეხმარება ადამიანს და ამიტომ ძალიან ძალიან კომფორტულია. და თქვენ არ მოგიწევთ, ალბათ უფრო ასაკოვანი ადამიანებისთვის. აი თითქმის ფეხზე მაყენებს, ნახეთ? აი ეს არის მაქსიმუმი. ცუდია. აი შეხედეთ. და თან აქვს მსუბუქი მასაჟი, აი ძალიან ოდნავ რაღაცა ვიბრაციების ხმა, ვიბრაციები მოდის. ცოტა ხანში დაგვჭირდება ჩვენ. ხო. არ დაგვჭირდება. უკვე მაგ ასაკში ხარ, ხო, რა დაგჭირდება. ვსო. მე არ დამაგლიჯეს ნერვები. მოდი გაქციე, რაღაცა. დაიწყო. ესე. ესე რო ჭერა. აა, ხო, მოდი დაჭირე. პასალონებში ვარ. ხო და აი გიждები. ამაში ცხელ ყავას კი არა და ცხელ შოკოლადს ჩაგისხავ აგარაკზე რომ მოხვალ და დავლიო და 1000 სულელეზე ვიჭორაო. ვიჭორიკნოთ. ვიჭორიკნოთ. იცი რა არის, ეხაც ეგ განწყობა რაღაცნაირი. ხო, რა კაი. ბელიაშვილის ხე.